მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ როხა და დღეს ვიღებთ ისევ ბროლერის ცხოვრებას მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და წავედით მეგობრებო, ვისაც პირველ ის წინა ვიდეო არ გიყურებიათ, აუცილებლად უყურეთ. მაგრამ არ ვიცი მე მართლა ჩვენ 15 ლაიკი აქვს ვიდეოს უკვე 10-ის ნაცვლად და ძალიან დიდი მადლობა რა. ძალიან წინ მივდივართ და უკვე ლაიქებზედაც წინ მივდივართ მეგობრებო და ვისაც წინა ვიდეო არ გიყურებიათ, რეები მოხდა ისე პოლიცია მეწებს იქავთ ეხი სროლა, იმიტომ რომ გადამიყვანეს უკვე ჭკუიდან პოლიციელებმა და ეს მაიმუნი კიდე როგორ მომაკითხა სახლში. გიორგია მეგობრებო ეს, ვინც არ იცით, ჩემი ხელოსანი და ასევე მოღალატე უკვე. და რა უნდა აქ? მოდი ბიჭო აქ. აქ რა გინდა ან რა სხვადასხვანაირი მანქანებით დადიხარ, ვერ გავიგე, ა? პოლიცია გამოძახებულია, ასე რომ აქედან ვერსად ვერ წახვალ. ხელი არ დამაკარო ბიჭო, ერთ წამ გამავალ, ერთ წამ. მეგობრებო, ერთ წამ ეხა აქ სამზარეულოში შევალ დანას გამოვიღებ და წამოვიღებ და ვსო დაერხა მაგას. აჰა, გამოვიღეთ მეგობრებო, დანა წამოვიღოთ, ჩავიდოთ ჯიბეში და მოულოდნელად დაერხევა. აბა რა არის ძმა ეს? ეუ ვიღაცა მოვიდა. უკაცრავად რა. ეხა ვეწეთრი, ეხა დროზე გირჩევ. რაღაც, მოიცადე. მოდი გვერდით ჩაგიჯდები. არ ჩამიჯდე. არა, რაღაც, მოდი, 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 მოდი ეგერ. არა, ერთ წამ გვერდით შემოვჯდები, ეხა გვერდით ჩაგიჯდები. მოდი. არ ჩამიჯდეთ ხო? რა დროს აფრენ აქ? ვიდეოს ვიღებ შენს სახეს. ეხა გვერდით გააღე მანქანა ბიჭო. აუ გააღე. მოიცადე დაგერხევა ეხა. მოდი აქ ერთ. აჰა. აი რა დაგერხა? მოდი აქ. მოდი. აა, აუ. წავედით, წავედით, მოვხიეთ, პოლიცია გამოიძახა. სხვათა შორის ჩემი მანქანა გავაკეთე. მეგობრებო და აბა პოლიცია გამოიძახა ეხა. და ნაღდად არ მაწყობდა ეხა ეს. მაგრამ რა ვქნა, გადამიყვანა ჭკუიდან და კიდე მოვკალი მეგობრებო, იმედია საბოლოო ჯამში მოკვდა. იმიტომ რომ ჭკუიდან გადამიყვანა უკვე. აღარ შემიძლია. შეუძლებელია მეგობრებო და აქ არ მუშაობს ეს? აა, მუშაობს იქეთ, მაგრამ აქეთ რატო არ მუშაობს? ამხელა ბენზინკოლონკაზე მარტო ეს მუშაობს? კაი, მე მალე ჩამისხიდ ეხა ბენზინი კაცო. აუ, აქ მე უნდა ჩემისხა, კაი, აჰა. ჩავასხით. კაი, მეტი აღარ მინდა რა. 100 ლარის ბენზინი ჩავასხი. მეგობრებო, და დროზე აქედან წავიდეთ, ეხა პოლიცია გამოიძახა კიდე. აქ კამერებში დამიჭერენ უეჭველ. აუ, აქ ავარია? აუ ხო, საწყარი. აი მეგობრებო, პოლიცია გამომეკიდება. მეგობრებო, თქვენ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. რომ გამოვიდეს ასეთი ვიდეოები.. ვახ, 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 ვახ. და დღეს დავდეთ მეგობრებო PUBG-ს ვიდეო. არა, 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 ნელა. წად ძმა. აუ, ცოტა გავდე? აუ. არაფერი ისეთი. ის! მოიცა უცებ ვნახავ იმას. ის არის ჩემი ისა. გამარჯობა. წესერად ვერ უნდა იარო ძმა? უი. უი, ისევ შეხარ ხო? როგორ ხარ, ხელი როგორ გაქვს? კარგად, კარგად. გუშინ კიდე რა ბიჭო კიდენია ბიჭო რა არის ეს? ხო ძმა არ ვიცი რა. არ ვიცი უბრალოდ ეხა კიდე პოლიცია მეძებს და წავედი ჩქარა ეხა რა. უნდა პოლიცია მოდის რა ჩემ სახლში და ჩქარა უნდა წავიდე გავიქცე აქედან ეხა და აბა კარგად იყავი რა. რა იყო? აი აბა კარგად, კარგად. თუ ეს რა ამბებში ყოფილი. ხო, ჩაილაპარაკა მეგობრებო, თითო ეს რა ამბებში ყოფილა, ხო. სამწუხარო დასია მეგობრებო. ეს მანქანაც მგონი შემრჩა. ეხავე დროზე წავიდეთ, მაგრამ აქ იმას რა უნდა? ავტობუსს. წავიდეთ მეგობრებო ასე. იმედია არ უი, პოლიცია მაგერ ჩაიარა ეხა ამ წუთებში. კიდე ჩაიარა და რავი. ყველა პოლიცია იქეთ მიდიოდა მგონი და იმედია აქ კიდე არ შემხვდებიან. და არ ვიცი. იმედია კიდე არ დამიჭერენ რაცა ბოლო ჯამში. ვახ, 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 ვახ. მოიცა ვინ მირეკავს ეხა ამ ქალაქში? რო არ. არ ვიცი და აღარ ეხა დავაყენებ მანქანას და ამოვიღებ ტელეფონს, ვინ მირეკავს ერთი ვნახო. ვიღაცა უცხო ნომერია. ალო, გამარჯობათ. ალო, გამარჯობა. ვინ ხართ? აჰაჰა, ჩაგიგდებ ლოკაციას და მოდი აქ რა. მოიცა, ვინ ხარ? მოდი და გეტყვი. კარგი, კარგი. ვინ უნდა იყოს ერთი, აბა აქ ესა ხო და წავიდეთ, აქ საცობია, მაგრამ წავედით, ასე გადავჭერით. ასე წავიდეთ. სად უნდა მივიდე, არც ვიცი. გამარჯობა, სად უნდა მოვიდე? ბაზარზე. კაი. ბაზარზე უნდა მივიდეთ მეგობრებო, ჩვენ ეხა. და ნახოთ ერთი რა უნდა რა. ანუ ვინ მირეკავს არც ვიცი ძმა. აუ აუ აუ. შემთხვევით კიდე გავამტვრიე ეს მანქანა და ერთი ჩავაბარო რა თავის პატრონს და მეტი არაფერი არ მინდა რა და აქ წითელზე გადავჭრათ. აუ კამერებში ეხა ყველგან ჩანს რომ მე დავდივარ ქალაქში რა და უაჭველი დამიჭერენ რა. რა არ მეშინია რომ ვერავინ ვერ დამიჭერს. სამსახურის რაღაცა მშენებელი რატო გვიბარებს? გამარჯობა, შენ სამსახურის ის ხარ, ანუ სამსახურში ხარ ხო ხარ და რატომ იბარებ საერთოდ ვინ ხარ, ვერ გავიგე, ვერ გიცანი. აა ვახო, ვერ მიცანი ხო? აა? არა, ვერ გიცანი. შენნაირად ბევრია და ეხა რომელი ხარ შენ რომ დამიბარე თუ ვინ ხარ რა რომ დამიბარე აქ? ვახო ჯერ ერთი ტელეფონზე არ მინდოდა რომ მეთქვა, ვიცი რომ გეძებენ პოლიცია. და ეხა აქ მოვა პოლიცია ბაზარზე და მე შევიკითხე ყველაფერს. ხო გითხარი, ხო? ცოტა ხანი მოგეცადა და ლოკაციას ჩაგიგდებდი. ჯერ რომელ საათია, პირველ საათია. ლოკაციას ჩაგიგდები. ცოტა ხანი მოგიცადე, ნახე პირველ საათია უყურე, ვხედავ. და შეხედე, მე შემიძლია შენი მე პოლიციასთან შეხება მაქვს. და შემიძლია რომ შენი ისტორია გავასწორო და აღარ მოგძებნის არავინ და აღარ დაგიჭერს. ვინ ხარ ასეთი რომ ვერ გიცადი? შენ არის აქ ბევრია. აბა გაიხსენე ვახო კარგად, ვინ დამიჭირა? ბიჭო, ის შენ ხარ? კი, ვახო მე ვარ. როგორც ჩანს გამოვედი ციხიდან. უფრო სწორად ისეთი ახლობელი ვიშოვე რომ გამომიყვანა ციხიდან და ეხა მე ვარ კეთილი, გავკეთილი. აღარ ვარ ის ადამიანი, რაც მე ვიყავი. და წინ დაგეხმარები. ახ, რა მაიმუნი ხარ. მე ვეტყვი შენზე, ანუ რომ გავათავისუფლოს ისტორია. რანაირად ეტყვი. City 2-ის City 2-ში რო საპატრულო საპატრულო განყოფილებაა, ხო იცი ვახო? კი, ვიცი მერე. მაგის უფროსი ხო იცი? კი, ვიცი. ხო და მაგი უფროსი არის ჩემი ნათესავი. რა? აბა როგორ დაგიჭირეთ მაშინ? ეგ ამ განყოფილებამ დამიჭირა. მერე ყველა განყოფილებას უნდა მოადო მაშინ, რომ ვახო ასანზე არის ისაო. ნუ გეშინია შენს გამო ტელევიზიაშიდაც გამოვალ. ვიტყვი ყველაფერს. და ჩვეულებრივად შევეცდები გაგისუფლო ისტორია. მაგრამ ერთი პირობით. რა პირობით? უნდა მომიპარო მანქანები და უნდა მომიყვანო. რა? არა, შანსი არა, წავედი. მოიცა, ვახო, ერთ წამ გაჩერდი. მომისმინე ბიჭო, ვახო კი არა. ერთ წამ დამალაპარაკე. კი, მაგრამ ერთ წამ დამალაპარაკე რო გეუნები. შენ ხარ აი ერთი ფორმიანი და კასკიანი აგარ კაცი. რო იცოდე. უნდა შეასრულო შენი ვალდებულება და სამუშაო, არა ეს რა ქვია მანქანების მოპარვა და რაღაცა. კი, მაგრამ მე ხო არ ვაკეთებ მაგას ყველაფერს და შენ რაში გაინტერესებს მე? ეს ხელფასი მე არ მყოფლის. ხო და კიდე სხვა რაღაცეებზე მუშაობ. მე ვარ ამ წუთში შენი ბოსი და შენი უფროსი, გაიგე? თუ გინდა რომ ისტორია გაგისუფლავო, ეხა ეს ყველაფერი უნდა გააკეთო. მედი ეხა ლოკაციას ჩაგიგდებ და ეხლა მომიპარე ხუთი ყველაზე საუკეთესო მანქანა. აუ. კარგი. კარგი, მოგიპარავ. და ამ ვიდეოს დასასრულს მივუახლოვ და კი გამოვიდა ცოტა პატარა ვიდეო, მაგრამ ხან პატარა გამოვიდა, ხან ცოტა, იმიტომ რომ ეხლა კიდე მაქვს რაღაცა ვიდეოები გადასაღები. და რავი. კარგად მეგობრებო, თუ გინდათ რომ გამოვიდეს კიდევ ასეთი ვიდეოები, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და შეგვხვდებით შემდეგ ვიდეოში და შემდეგ ვიდეოში ხუთი მანქანა უნდა მოვიპაროთ. თუ გინდა რომ მოვიპაროთ, 10 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო. ნახვამდის.